შალვა თათუხაშვილი მონაწილეობდა სპეცოპერაციაში კოდორი 2007. ზვიად ლაგვილავა მონაწილეობდა სპეცოპერაციაში კოდორი 2007. ალექსანდრე დანელია მონაწილეობდა სპეცოპერაციაში კოდორი 2007. სერგო უბილავა მონაწილეობდა სპეცოპერაციაში კოდორი 2007. ივანე ივანიძე მონაწილეობდა სპეცოპერაციაში კოდორი 2007. არჩილ მამაგეიშვილი მონაწილეობდა სპეცოპერაციაში კოდორი 2007. სპეცოპერაცია კოდორი 2007-ში დაახლოებით 15 სპეცრაზმელი მონაწილეობდა, მათგან 6 დღეს უკვე ცოცხალი აღარ არის. დანარჩენებზე კი ნადირობა გრძელდება. 2007 წლის 15 სექტემბერს საქართველოს უშიშროება მიიღო ინფორმაცია, რომ საქართველოს ტერიტორიაზე გრუს მიერ დაგეგმილი სპეცოპერაცია მზადდებოდა. კოდორის ხეობაში რუსი ოფიცრები და აფხაზეთის უშიშროების სპეცდანიშნულების რაზმის წევრები გადმოსვეს. მათ საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე კონკრეტული დივერსიული აქტების განხორციელება ევალებოდათ. ქართველმა სპეცრაზმელებმა მათი განეიტრალება შეძლეს. 2 რუსი ოფიცერი ადგილზე გაანადგურეს. საიდუმლო ჯგუფის წევრები კი ტყვედა იყვანეს. ჯერ კიდევ მაშინ რუსეთი საქართველოს ხელისუფლებას ამ სპეცოპერაციაში მონაწილე ქართველების სიას თხოვდა. ბუნებრივია ინფორმაცია კრემლმა მაშინ ვერ მიიღო, თუმცა ივანიშვილის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ არქივები რუსეთისთვის ადვილად მისაწვდომი გახდა და ქართულ ძალოვნებზე ნადირობა დაიწყო. სანამ ხელისუფლებაში იმყოფება ივანიშვილის მთავრობა, ხელისუფლება მარტონი არა, ნებისმიერ ოფიცერს 2008 წლის იქნება კოდორის ოპერაციის მონაწილე იქნება, მნიშვნელობა არ აქვს. ლაფანყურის ოპერაციის მონაწილე მნიშვნელობა არ აქვს, ყველას ემუქრება საფრთხე. ვანო ნადირაძე ერთ-ერთია იმ სპეცრაზმელთაგან, ვინც სპეცოპერაცია კოდორში მონაწილეობდა. ის დღეს საქართველოდან გაქცეულია, თუმცა იმ ქვეყანაში, სადაც ცხოვრობს, მისი ლიკვიდაცია ორჯერ სცადეს. ამბობს, რომ უსაფრთხოდ ვერც ერთი ის ქართველი ოფიცერი ვერ იქნება, ვინც რუსეთის წინააღმდეგ რაიმე სახის საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობდა. პუტინის რუსეთმა ზუსტად იცის ყველას ვინაობა და ეს სიები მტრულ სახელმწიფოს 2012 წლის შემდეგ ივანიშვილის მთავრობამ გადასცა. როგორც კი ივანიშვილის მთავრობა მოვიდა, გაძლიერდა, გავლენა რუსული სპეცსამსახურის. ზუსტად ერთ წელიწადში სათარეშო გახედეს რუსული აგენტურის საქართველოში. რომელიც თავისუფლად მოძრაობენ, თავისუფლად გადაადგილდებოდნენ. უკვე კავშირი ქონდათ, მაგათ ჭიდრო კავშირი ქონდა და მიაწოდეს. 2012 წლის მერე ფაქტიურად ლაგვილავას, თათუხაშვილს ესენი ხო პირდაპირ რუსებს არ მოუკლიათ, რუსი კილერი არ ყოფილა. შინაგან საქმეთა სამინისტროში დაკითხვის დროს მოკვდა. იქ მოკვდა, ეს ივანიძე როგორ მოკვდა, ყველამ კარგად ვიცით. ესენი ხო ამ მთავრობამ მოკლა, რომელიც დღეს არიან, დღეს მუშაობენ. იმ სპეცსამსახურის აგენტები ფაქტიურად დღეად მუშაობენ უშიშროების სამსახურში საქართველოს. ეს არის ვახტანგ გოგრასკის ბესამეს. არჩილ მამაგეიშვილის მშობლებს დღეს მათი შვილისგან სამახსოვროდ ეს ფოტოები და საამაყოდ მედლები დარჩათ. მედლები, რომელიც მათმა შვილმა სამშობლო სამსახურისთვის მიიღო. არჩილ მამაგეიშვილი 2016 წელს დღისით, მზისით მომსახურების სააგენტოსთან გასროლით მოკლეს. გამოძიების ოფიციალური ვერსიით მკვლელობის მიზეზი ფინანსური დავა იყო, თუმცა მოხუცი მშობლები დარწმუნებულები არიან, რომ მათი შვილი სწორედ რუსეთის დავალებით მოკლეს. დავალება, რომელიც საქართველოს მთავრობამ შეასრულა. რუსები ებრძოდნენ. საქართველოს რო იცავდა, ამიტომ ებრძოდნენ. ვისაც რუსეთთან კავშირი ჰქონდა და ვინც ებრძოდა ამათ, მე უფრო ვფიქრობ, რომ ქართველებიც გადაცემული ესია. აბა ახლა ისინი როგორ მოიპოვებდნენ იმას. როგორ ფიქრობთ, საქართველოს ხელისუფლება მას უღალატა? უღალატა მეტიც უფრო მოიშორა დავით. ციცოცხლის მოუსწრო და დატოვა 4 შვილი ობლად. ექვსივე სპეცრაზმელის გარდაცვალების ოფიციალური მიზეზი ეჭვს იწვევს. საეჭვო დროც 6-დან 5 2014 წელს პრაქტიკულად ერთმანეთის მიყოლებით დაიღუპა.
სპეცოპერაცია კოდორის ერთ-ერთი მონაწილე ზვიად ლაგვილავა, რომელიც აფხაზეთის კუდის უფროსი იყო, მოულოდნელად საკუთარ კაბინეტში აფეთქდა. მომხდარიდან მალევე გამომძიებელმა განცხადება გააკეთა, რომ აფეთქების მიზეზი წყლის გამაცხელებელი იყო. ლაგვილავას ოჯახი მაშინ ამტკიცებდა, რომ გამათბობელი ახალი დაყენებული იყო და ბუნებრივი აირი არ მიეწოდებოდა. რეალურად რა გახდა აფეთქების მიზეზი უცნობია, რადგან საგამოძიებო უწყებამ შენობა, სადაც აფეთქება მოხდა, მეორე დღესვე დაანგრია, ისე რომ საგამოძიებო მოქმედებები დასრულებული არც იყო, რაც მარტივად რომ ვთქვათ, კვალის წაშლა და მტკიცებულებების განადგურებაა. საერთოდ არ ყოფილა ტიტანი ჩართული. ვინ შევიდა შენობაში? ვინ მომიკლა ზვიადი? ლაგვილავას ოჯახი დღეს აღარ ლაპარაკობს. გენერალი გოგი თათუხაშვილი, რომლის შვილიც ასევე სპეცოპერაცია კოდორის მონაწილე იყო, ამტკიცებს, რომ ოჯახები დააშინეს. თავად ის დარწმუნებულია, რომ მისი შვილის სიკვდილიც რუსეთის დამსახურებაა, თუმცა ისიც ზუსტად იცის, რომ რუსეთი საქართველოს ტერიტორიაზე მარტო არ მოქმედებდა და ამაში მტრულ სახელმწიფოს ივანიშვილის მთავრობა ეხმარებოდა, ისე როგორც მონაწილეთა ვინაობის დადგენაში. გენერალი იხსენებს, რომ რუსეთიდან სპეცოპერაცია კოდორის მონაწილეების დასჯის მოთხოვნა 2000 წლამდეც არსებობდა, თუმცა მაშინ ხელისუფლებამ მებრძოლების დაცვა შეძლო. მდგომარეობა რადიკალურად შეიცვალა ხელისუფლებაში ქართული ოცნების მოსვლის შემდეგ. სააკაშვილის დროს ვერ ბედავდნენ მაგდენს. არც ერთი სამხედრო არ დასჯება. არც ერთი. სააკაშვილის დროს რუსეთის აგენტებს იჭერდნენ. ამ მთავრობის დროს ჯერ არც ერთი აგენტი არ დაჭერილა. რადგან თვითონ მთავრობა აგენტი. მარტო კოდორის რო 2008 წლის ომის მონაწილეებზე მთლიანად იყო გამოცხადებული იგივე. სია გადაცემა. გენერლების, რიგითების, ყველაზე სია გადაცემა, ვის მონაწილეობდა 2008 წელს. საკუთარი მებრძოლების სიის გადაცემა მტრული სახელმწიფოსთვის ეს პრობლემის მხოლოდ ერთი ფრაგმენტია. გაცილებით უფრო მძიმე ღალატზე ივანიშვილის ხელისუფლების მხრიდან საუბრობს ზაზა ბიბილაშვილი, რომელმაც კოდორის სპეცოპერაციის მონაწილეთა ბუნდოვანი გარდაცვალების და შემდეგ ამ გარდაცვალებაზე საქართველოს ხელისუფლების რეაგირების საქმეები შეისწავლა. სულ რამდენიმე მაგალითი. ალექსანდრე დანელიას გარდაცვალების ოფიციალურ ვერსიად თვითმკვლელობა სახელდება, მაშინ როდესაც გვამს ორი ცეცხლსასროლი ჭრილობა აქვს მიყენებული და საქმის მასალებში ისიც კი წერია, რომ ორივე გასროლა სხვადასხვა იარაღით არის განხორციელებული. სრული აბსურდია ივანე ივანიძის გარდაცვალების ოფიციალური მიზეზი. გამოძიების ვერსიით ის ავტოკატასტროფაში დაიღუპა, მაშინ როდესაც მანქანას, რომელსაც ივანიძე მართავდა, ნატყვიარი აქვს. ამ ნატყვიარის შესახებ საქმის მასალებში ნათქვამი არაფერია. ეს არის ოცნების და რუსეთის ერთობლივი სპეცოპერაცია, რომელშიც ეს სპეცრაზმელები სათითაოდ ჩახოცეს პირდაპირ ასე ვთქვათ და რამაძლევს ამის თქმის საშუალებას. ის რომ ყველა კონკრეტულ შემთხვევაში ეს საქმეები კი არ იქნა გამოძიებული, არამედ კარგად იქნა მიჩქმალული. ამ შემთხვევაში ეს არ არის უბრალოდ სიების მიწოდება და ინფორმაციის მიწოდება, ეს არის უშუალო თანამშრომლობა. კოდორი 2007 სპეცრაზმელები ასე და ამგვარად ვერ დაიღუპებოდნენ და თუ დაიღუპებოდნენ, მათი საქმე გამოძიებული იქნებოდა, რომ არა ქართული ოცნების პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ რუსეთს ეს უნდა შეუსრულოთ. ვის მიუწვდებოდა ხელი დახურულ ინფორმაციაზე, ვინ იყო საქმის კურსში და ვინ არის რუსეთის პირდაპირი აგენტი საქართველოში. ერთეულებზე საუბარი არ არის. ექსპერტებიც და დაღუპული სპეცრაზმელების ოჯახის წევრებიც დარწმუნებულები არიან, რომ ბიძინა ივანიშვილის მთელი ხელისუფლება მათი ოლიგარქი ლიდერით დაწყებული სწორედ პუტინის თამაშს თამაშობს და კრემლის ნების აღმსრულებელია. მაშინ, როდესაც ქართველი მებრძოლების სიის გადაცემა მოხდა, ჯერ შინაგან საქმეთა მინისტრი, შემდეგ კი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი იყო. მის გარეშე სიების გადაცემა და მსგავსი სპეცოპერაციების დაგეგმვა ვერ მოხდებოდა. ღარიბაშვილის რუსულ კავშირებზე სხვა ბევრი ფაქტიც მეტყველებს, მაგალითად ის, რომ სწორედ ის არის მთავარი მბრალმდებელი რუსული სცენარით შეკერილ საქმეში, რომელსაც კარტოგრაფების საქმე ჰქვია. სწორედ ღარიბაშვილი აწარმოებდა მოლაპარაკებებს დავით ხიდაშელთან რუკების გადმოცემის საკითხზე, რომელიც დიდი ალბათობით რუსეთის უშიშროების ნებართვით მოქმედებდა. სავარაუდოდ ამ რუსული კავშირებისა და მონური მორჩილების გამო ბიძინა ივანიშვილმა ღარიბაშვილის მეორედ მოსვლა დაგეგმა, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს სავარაუდოდ უკვე მომავალი კვირიდან ქართველი სამხედროების და სპეცრაზმელების გამყიდველი პრემიერ-მინისტრი ეყოლება.